ცხოვრობ ცის იქით, თეთრი მოქვს სახლი, ეზოდ ყვავილთა წყება შემოსდევს. ღობესთან ზოგჯერ ცის თვალა მთვარე ჩნდება და ჩუმად სახლშიც შემოდის, ჩემ სამყოფელში. ზედა მთვარე ერთადანთი. ჩემ სამყოფელში ყოველდღიურად იცვლებიან წელიწადის დროები. ჩემ სამყოფელში ყველანაირ აზრს აგათლიან, თუ კი ერთხელაც თქვი, რომ შენ ხარ ცოტა პოეტი. ჩემ სამყოფელში ისმის მუდამ საგალობლები. ცხოვრებნი ყველას ეძახიან, მოდით, ოსანა. აქ იშლებიან ბარათებად ხმელი ფოთლები და თხოვდებიან. ვარსკვლავები შეუმოსავად აქ ფიქრებს თესენ, გადაღლილი გლეხი სოფლები და შემოდგომით თვარე იღებს ლექსებს მოსავლად. ჩემ სათრბინაში სამი გმირი ღამეებს ათევს. პატარა უფლისწული, თოლია ჯონათან ლივინგსტონი და სასწავალ. ჩემ სამყოფელში ორი დღის წინ ბაობაბები დარგეს და მათ ერთ ღამეში მთვარემ ვარსკვლავების და თვლასწავლა. ჩემ სამყოფელში ხშირად ასეირდებენ ალი და ნინო და მე აქვე წმინდა გრძნობას ერთურც უხსნიან. აქ წურავს ლოთი დიონისე ნისლისგან ღვინოს. ჩემ სამყოფელში, ჩემ სეზოში კარცერ ლუქსია. ჩემ სამყოფელში მცხოვრებთ, სასიკითხებს გვეძახიან. ჩემთან ზღვაღელავს და მოხუცით რაღაცას ეძებს და გილგამეში სიკვდილს ეძებს და მე ებრძვის. აქ ვიონი, ლორკა, რემბო, პრიან ლექსებს. აქ მარცვალივითი კარგება ალალი ლექსი. აქ მხოლოდ დგამენ ანტიპიესებს და იონესკოს აბსურდს ეტრფიან. აქ არ ამბობენ ხმადაბლა ლექსებს, ცოფებს ყრიან და ყეფით ყვებიან. ჩემ სამყოფელში უქმე დღეები შავთეთრია და ტირის არავი. აქ ოცნებები ნისლებივითი კარგებიან, ფიქრები კიდევ დღიურს კერავენ. ცხოვრობ ცის იქით, თეთრი მოქვს სახლი, ეზოდ ყვავილთა წყება შემოსდევს. წამოდი შენაც, წამოდი ცაში და ჩემს ყვავილთა სახლში შემოდი. ჩემ სამყოფელში მუდამ ვიღაცას ელოდებიან, დღეს მოლოდინი შენი ჩამოწვა. წამოდი, წამო, წამო.